Kartul Lotsne bis majoritar deputat obis candidati Zugdichi Irakli Alasania ikneba mis shesakheb koalitsiis ert-ertma liderma Biznevanishulma Zugdichi Alasania bis mama papisevlis sakhlis ezoshi ganatsqada. Ivanishulma da Alasania mezoshi shekrebil Zugdideleb sitqitas pimartes. Soret ak minda gitkhrat qvelas tken ro is razet silaparaka chveni koalitsiis liderma Bidzina Ivanishulma. Ჩვენ ქვეყანას და პირველ რიგში ამ კუთხეს და ზუგდიც სწორედ ჩვენი ერთსულოვნება დაუბრუნებს. ყველაზე უფრო რაც დღეს ხალხს აკლია არის პატრონის, არის სოლიდარობის და თანადგომის განცდა. ინ რაც აშენეს და დანერგეს ჩვენს ქვეყანაში ეს არის სიცრუის, სეთური სამსახური. არაფერში არ მოთმობთ. ჩვენ კარგი ანალიზი გვაქვს. მეკვიდებით რომ აუცილებლად გამოიმარჯვა ჩვენ პირველ ოქტომბერს და ჩვენი ოცნების ასრულებაც იქიდან დაიწყება ზუსტად.